ძალიან მოკლედ დავაჯამებდი იმას, რაც მოხდა. Საქართველოში გუშინ გახორციელდა კონსტიტუციური გადატრიალება და ხელისუფლების უზურპაცია. Ქართველი ხალხის ნება არის აბსოლუტურად იგნორირებული. Საქართველოს პარლამენტი არის არალეგიტიმური. Ეს არის ქართველი ხალხის დამოკიდებულება და ლეგიტიმაცია ისაზღვრება სწორედ ამით. Საუბარი იმაზე, რომ მტკიცებულებები წარმოვადგინოთ, ჯერ და მერე ვილაპარაკოთ, არის აბსოლუტურად არაზუსტი, მე პატივისცემ ყველას მოსაზრებას, მაგრამ აქვე უნდა ვთქვა, რომ ლეგიტიმაციის საკითხი განისაზღვრება ხალხის დამოკიდებულებით. Თუ ხალხი ფიქრობს, რომ არჩევნების შედეგები არ გამოხატავს მოსახლეობის ნებას, არამედ მათ კონკრეტულს, ვინც ხმამისცა ოპოზიციას, არამედ მოსახლეობის ნებას და ამგვარია ხალხის დამოკიდებულება, ლეგიტიმაციის საკითხი წყდება სწორედ ასე. Საქართველოში ჩატარდა რუსული სპეცოპერაცია, საქართველოში ჩატარდა ტექნოლოგიური სპეცოპერაცია, ვერ დავადანაშაულებ ვერცერთ ოპოზიციურ პარტიას, ვერცერთ დამკვირვებელს თუ კომისიის წევრს ოპოზიციური პარტიისგან, ვერცერთ არასამთავრობო ორგანიზაციას, ვერცერთ ადამიანს, რომელიც თავად დარეგისტრირდა როგორც დამკვირვებელი ამ პროცესში, რადგანაც შეუძლებელია ჩვენი მხრიდან ტექნოლოგიური პროცესის გაკონტროლება. Მოკლედ ვიტყვი, რომ ამ მანქანების აუდიტი ჩაატარა ხელისუფლებამ. Ოპოზიცია არ იყო დაშვებული ამ აუდიტზე, ჩვენ არ ვიცით, როგორ ჩატარდა ეს აუდიტი და რა დადგინდა. Არც ერთი კრედიბილური, ყველასთვის სანდო საერთაშორისო ტექნიკური აუდიტის მიერ ამგვარი დასკვნა, რამდენად შეიძლება იყოს გაყალბებული არჩევნები ამ მანქანების მეშვეობით და რა რისკებს ატარებს, საქართველოში არ ჩატარებულა. Ფაქტია, რომ ვლადიმერ პუტინი ნამდვილად არ ელოდებოდა, როგორ ჩატარდებოდა არჩევნები საქართველოში, რომ ეს ფაქტად მიიღო. Ეს არის ღიად რუსეთის სპეცსამსახურების მიერ დაგეგმილი სპეცოპერაცია და ჩვენ არ ვაპირებთ რუსული რეჟიმის მორჩილებას და რუსეთის მიერ და რუსული რეჟიმის მიერ ქართველი ხალხის ნების უგულვებელყოფას. Ჩვენი ჭიდრო კოორდინაცია საქართველოს პრეზიდენტთან, ალბათ უკვე საზოგადოებისთვის ცნობილია. Დღეს კიდევ იქნება ასეთი შეხვედრა, რამდენადაც ჩვენ ვიცით, საქართველოს პრეზიდენტი გააკეთებს განცხადებას, მაგრამ ეს მისი გადასაწყვეტია და ალბათ თვითონ მოგახსენებთ ამის თაობაზე. Ჩვენ გვაქვს ჭიდრო კოორდინაცია ყველა ოპოზიციურ პარტიასთან და ოთხმა ოპოზიციურმა პარტიამ მოვიპოვეთ უმრავლესობა და გეგმავთ, რომ ამ ხმების შენარჩუნებისთვის ვიბრძოლოთ. Ძალიან დიდი მადლობა ყველა ამ მორჩეველს, ვინც ხმა მოგცა და ხმა მისცა ქართული ოცნების და რუსული რეჟიმის წინააღმდეგ. Უნდა ითქვას, რომ მიუკერძოებელ გარემოში, სადაც შეუძლებელი იყო არჩევნებში ჩარევა, უკლებლივ ყველგან, აზერბაიჯანის და თურქეთის გარდა, გაიმარჯვა ქართულმა ოპოზიციამ. კონკრეტულად კოალიცია ცვლილებისთვის ყველგან არის პირველ ადგილზე მნიშვნელოვანი უპირატესობით და შემდეგ ასევე მნიშვნელოვანი უპირატესობით ქართულ ოცნებასთან მოდიან სხვა ოპოზიციური სუბიექტები, ისინი, ვინც დავძლიეთ 5%-იანი ბარიერი. Cesco-ს შედეგები იმაზე ნაკლებიც კი არის ისტორიაში პირველად, ვიდრე ოპოზიციას დაუწერა გორბი. Ну, ეს კომიკური იქნებოდა, ძალიან ტრაგიკული რო არიყოს ჩვენი ქვეყნისთვის. Cesco-ს შედეგებითაც კი ჩვენი კოალიცია დაახლოებით 20 ადგილს მოიპოვებს საქართველოს პარლამენტში და ამიტომ განცხადებას გააკეთებს პირველი ოცეული, სადაც მე არ ვიმყოფები და პირველი ოცეულის სახელით ამ განცხადებას გააკეთებს ნანა მალაშხია, ადამიანი, რომელმაც ძალიან კარგად იცის საჯარო სამსახურის ფასი და ქვეყნის მსახურების ფასი, ქვეყნის მიერ არჩეული ევროპული კურსის ფასი და ბოლოს მიმართავ საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს. Ის არის შესული ძალიან მძიმე დარღვევაში ქართველი ხალხის წინააღმდეგ. Მას აქვს ჩადენილი სისხლის სამართლის დანაშაული მთელ მის თანამზრახველებთან ერთად, იქნებიან ეს კომისიის წევრები თუ სხვა მოხელეები საარჩევნო ადმინისტრაციის და ვიდრე ჯერ კიდევ არსებობს შანსი გააკეთოს განცხადება, რომელიც პატივისცემს ქართველი ხალხის არჩევანს და ემსახურება საქართველოს, ჩვენი სამშობლოს ისტორიულ არჩევანს.
მოგესალმებით. Პირველ რიგში მე მინდა მადლობა ვუთხრა თითოეულ ამორჩეველს, არა მარტო კოალიცია ცვლილებების ამორჩეველს, რომელმაც გამოხატა თავისინება, რომელმაც ხმა მისცა ცვლილებებს და ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს. Რა თქმა უნდა, მადლობა მედიას, მადლობა სამოქალაქო ორგანიზაციებს და რა თქმა უნდა, მადლობა საქართველოს პრეზიდენტს. Მე ასევე მინდა გითხრათ, უკვე ისაუბრა ნიკამ, რომ ეს არჩევნები კოალიცია ცვლილებები ვამბობთ ყველანი ერთად, რომ ეს არჩევნები არის გაყალბებული, ხოლო შედეგები არის ლეგიტიმური. Ჩვენ არ ვაპირებთ, არალეგიტიმური, ბოდიში, არალეგიტიმური, ჩვენ არ ვაპირებთ ქართველი ხალხის მოპარული ხმების ლეგიტიმაციას. ჩვენ საკუთარ საპარლამენტო მანდატებზე ვამბობთ უარს. Მე ნანა მალაშხია, სიის პირველი ნომერი. Პოლიტიკაში არ შემოვსულვარ, შემოვედი იდეებისათვის და ამ ქვეყნის ინტერესების დასაცავად. Ამიტომ მე დღეს ვამბობ უარს ჩემ საპარლამენტო მანდატზე და მე თქვენ წაგიკითხავთ ამ სიის ოცეულს, ვინც ასევე უერთდება. Nana Malashkhia, როგორც თქვი, Nika Melia, Zurab Girchi Japharidze, Giga Lemonjava, Tengo Tevzadze, Tsotne Koberidze, Georgi Kirtadze, Iva Chkonia, Khatuna Samnidze, Oktay Kazumovi, Maya Kopaleishvili, Georgi Butikashvili, Boris Chelekurua, Anna Gogoladze, Georgi Medashvili, Elene Khoshtaria, Sofia Goletiani, Marika Arevadze, Ani Kavtaradze, Tornike Bikashvili. Და ბოლოს მე ერთი რაღაცა მინდა დავამატო, ჩვენ აუცილებლად ვიბრძოლებთ ქართველი ხალხის ხმების დასაცავად. Იქამდე სანამ ქართველი ხალხის ხმა არ იქნება გაგონილი ამ ქვეყანაში. Ძალიან მოკლედ ვიტყვი ასევე კოალიციის ლიდერების გადაწყვეტილებას. Ყველა დარჩენილი ადამიანი, ვინც არის ჩვენ სიაში, გააკეთებს აბსოლუტურად იდენტურ განცხადებას, აბსოლუტურად იდენტური იქნება მათი დამოკიდებულება, ამ ოცეულის არ შესვლის შემთხვევაში არავინ არ ჩაანაცვლებს მათ. Ჩვენ ჩავხსნით სიას, თუ ესე ვთქვათ, ერთიანი გადაწყვეტილება იქნა ამასთან დაკავშირებით საჭირო, თუმცა არ ვაპირებ კითხვის ნიშნის ქვეშ დავაყენო ჩემი კოალიციის ყველა პარტიის წევრის კეთილსინდისიერება, პატრიოტიზმი და სამშობლოსადმი მსახურება. Ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ არ არსებობს ამ სიაში ადამიანი, ვინც მიიღებდა განსხვავებულ გადაწყვეტილებას. Რაც შეეხება შეკითხვებს იმასთან დაკავშირებით, გვაქვს თუ არა გეგმა, როგორ დავიცავთ ქართველი ხალხის ნებას, ესეთი გეგმა არსებობს. ბუნებრივია, რომ ეს იქნება სრულ მასშტაბიანი დაუმორჩილებლობა იმ მიზეზით და იმ მიზნით, რომ საქართველომ დაიბრუნოს ხალხის ნება და დაიბრუნოს სამართლიანი არჩევნები, როგორც სახელმწიფო უმნიშვნელოვანესი ფუნქცია. დღეს გავაგრძელებთ საუბარს საქართველოს პრეზიდენტთან, დღეს გავაგრძელებთ საუბარს სხვა პარტიებთან და დარწმუნებული ვარ, რომ მივაღწევთ ამ მიმართულებით ფართო შეთანხმებას. Ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის.